ასევე თავრობის გადაწყვეტილებით თვითმმართველობის გაუქმებასთან დაკავშირებით. დიახ. პირველ რიგში მინდა შენიშვნა გავაკეთო ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თვითმმართველობის გაუქმება არ ხდება თვითმმართველობის რამდენადა ჩვენთვის ცნობილია და დისკუსიებში მიიღეთ მონაწილეობა, თვითმმართველობის გაფართოება ხდება ამ შემთხვევაში. საქმე ის არის, რომ ამ შემთხვევაში ხდება მცხეთის თემისა და ქალაქი მცხეთის თვითმმართველობათა გაერთიანება. ანუ მცხეთას ცალკე თვითმმართველობა აღარ ეყოლება, ქალაქთან, მერის სახეთან, თვითმმართველობის სახეთან. ეყოლება მცხეთასა და მთელ რაიონს, მთელ მუნიციპალიტეტს ერთი მერი. ეყოლება საერთო საკრებულო. საკრებულო აირჩევს შემდგომ მერს და თვითმმართველობას. გამგებელს, ასე ვთქვათ, გამგებელი ტერმინი შეიცვლება მერით და მერი უხელმძღვანელებს და განახორციელებს ყველა იმ პროექტს, რომელიც მთელ მუნიციპალიტეტში იქნება გასაკეთებელი. ანუ და თქვენი აზრით მოსახლეობას როგორი დამოკიდებულება აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით? მათი აზრით თუ იყო გათვალისწინებული ასევით საკითხის გადაწყვეტის დროს? ვინაიდან საკითხი წამოიჭრა მთავრობიდან, კანონის თვითმმართველობის კოდექსის მეათე მუხლის თუ არსები მეორე პუნქტი და მეხუთე პუნქტი აზუსტებს ამ საკითხებს. დიახ, და აი ამ დაზუსტებისას ხო იქ წერია, რომ თვითონ მთავრობა, როცა ინიციატივას იჩენს ამ საკითხის განხორციელებისას, მათვე უნდა შეისწავლონ საზოგადოების თვალსაზრისი. ნახეთ მცხეთაში რა იყო წინაპირობა. სულ რამდენიმე თვით ადრე დაიწყო მსჯელობა იმაზე, რომ ქალაქ მცხეთის კონტურები დაზუსტებული. ანუ თემსა და ქალაქ შორის სადაო საკითხები წარმოიქმნა. მაგრამ მე მგონი საბოლოოდ ვერ არის ხო დღემდე ცხეთის? ვერ შეთანხმდა. საკრებულო, თემის საკრებულო უარზე იყო, ცხადია, დაეთმო ქალაქ მცხეთის სასარგებლო რაიმე სოფელი და მახლობელი სოფლები, თუმცა სოფლის მოსახლეობა შეიძლება უფრო აწყობდა, ვთქვათ, მუხათგვერდის მოსახლეობას, წიწამურის მოსახლეობას. შეიძლება ნაწილს აქეთ აწყობს ყოფნა, ნაწილს იქ სადაც დღეს არიან. ანუ აი ეს პრობლემა ქალაქსა და თემს შორის აბსოლუტურად მოიხსნება იმ შემთხვევაში, თუ აღდგება მცხეთა როგორც ერთიანი მუნიციპალიტეტი, ის რაც იყო 2014 წლამდე. და ამ შემთხვევაში საზღვრები უს დადგენა უკვე აღარ იქნება, ხო? აბსოლუტურად. მცხეთის ჯვარი მოექცევა მთლიანად მცხეთის შიგნით და შეკითხვასაც აღარ ამიდასავს ჯვარი ქალაქს ეკუთვნის თუ თემს ეკუთვნის. ან ეს პრობლემა არც უნდა გაჩენილიყო. თავის დროზე თუ დიფერენცირება მოხდა, ქალაქის გამოყოფა მოხდა თემისაგან, ცხადია, იმ დროს მე ახალ ვიყავი და არ მონაწილეობდი, მაგრამ ის რაც აი საზოგადოებისაგან მომისმენია ეს უკმაყოფილება, გამოიწვია სწორედ თავის დროზე არასწორად მიღებულმა გადაწყვეტილება. 2014 წლიდან რაც თვითმმართველობა შემოიღეს, გაიზარდა თუ შემცირდა ბიუჯეტი? აი ამაზე თუ შეგვიძლიათ უკეთ. მე რამდენადაც საქმის გულში ვარ, 2013 წელს ვიდრე მოხდებოდა თემის და ქალაქის ერთმანეთისაგან დიფერენცირება და შესაბამისად ბიუჯეტების გაყოფა, მცხეთის მთლიანმა ბიუჯეტმა შეადგინა 22 მილიონზე მეტი 2013 წელს და 2014 წელს გაყოფის შემდეგ უკვე 12 მილიონზე ცოტა მეტი და გარდა ჩვენი თემის ბიუჯეტი და ქალაქისას ვერ გეტყვით. მაშინ რამდენი დარჩა ქალაქს?
თუმცა როცა გავისაუბრე მე შესაბამის კომპეტენტურ პირებს, მათ ასეთი რამ თქვეს, რომ მცხეთის რეაბილიტაცია მიდიოდა სახლების და აი 22 მილიონი სწორედ ამიტომ გახდა იმ დროს ეს მაჩვენებელი ბიუჯეტის. მაგრამ აი ეს ბოლომდე არაა დამთავრებული მოხდა. ხო, სამთავრობო ბიუჯეტი იყო ეს თუ სხვა მსოფლიო ბანკი აფინანსებდა მას თუ ვინ. აი მთლიანობაში შემოვიდა ის მცხეთის ბიუჯეტში მუნიციპალიტეტის და ამიტომ გამსხვილდა ასე მაჩვენებელი. მაგრამ მაინც ბოლომდე არ არის მცხეთა დასრულებული, ხო, რაღაც ცენტრალური ფიჩები, ანუ ბიუჯეტის საქმის გამო მე რამდენადა საქმის კურსი ვარ, მუშავდება, არის მიღებული ორწლიანი მემორანდუმი, რომ მცხეთაში ჯერჯერობით მშენებლობა შეჩერებულია, რატომ? იმიტომ რომ ვიდრე არ შემუშავდება გენერალური განვითარების გეგმა, რეგიონალური აი განვითარების ერთიანი გეგმა, მანამდე მშენებლობა შეჩერებული იქნება. როცა ის დამტკიცდება და შეთანხმებული იქნება ასევე UNESCO-სთან, აი ამ შემდეგ მხოლოდ მცხეთელებს მიეცემა თავისუფლება, რომ თავისუფლება რა პროექტების და შესაბამისი შეთანხმების საფუძველზე მოახდინონ თავიანთი. Ну, раз патер-патер сахების მშენებლობები მაინც მიდის და ეს პროექტები არის შეთანხმებული თუ არა? ეს ქალაქის საზღვრებია და ქალაქზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით. მე შემიძლია თემის ირგვლივ 63 სოფელია თემში შემოვალი და აი იქ რა ხდება, იქ უფრო კომპეტენტური ვარ ასე. და ანუ ხელისუფლების არგუმენტი მაინც მართალია თუ არა, რომ არ გაზრდილა ბიუჯეტი და ყოლი ხარჯი იყო? გეგმიური ბიუჯეტი 2014 წლიდან ყოველწლიურად მატულობს. მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, თუ 2014 წელს 12 მილიონზე მეტი იყო, 2015-ში უკვე 15 მილიონზე მეტია, 2016-ში 17 მილიონამდე ავიდა და გეგმიურზია საუბარი. 2017-ში, ანუ მიმდინარე წელს, საწყისი ბიუჯეტი არის 9 მილიონ ნახევარი დეკემბერში რო დამტკიცდა, მაგრამ სადღეისო თუ უკვე შეადგინა 17 მილიონ ნახევარი. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება თემის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი, რაც ხმარდება სოფლებში ინფრასტრუქტურის განვითარებას და ბევრ საჯიბოროთო საქმეს. ექსპერტები ამბობენ, რომ გაუქმება იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი. და თქვენ როგორ ფიქრობთ ამ თქვენი აზრით, ან დემოკრატიას არ არგებს მაინც და მაინც ეს? ვის ვუწოდებთ ექსპერტს? ესაა საქმე. იცით? მე ეჭქვეშო აყენებ ყველა ადამიანს უწოდო ექსპერტი, რომელიც მხოლოდ კრიტიკული თვალით უყურებს და მის რეალურ და დადებით მომენტებს არ შეაფასებს. კარგი ექსპერტი უნდა აფასებდეს საკითხის ავკარგიანობას დადებითსაც და უარყოფითსაც. თუ უარყოფითი ჭარბობს, მაშინ შეიძლება საკითხი შეფასდეს უარყოფით. დიახ, რასაკვირველია, ნებისმიერ ქმედებას თან ახლავს დადებითიც და უარყოფითიც. მაგრამ შედეგი, მე ვფიქრობ, უნდა მოვიდეს დადებითად. ჩვენი საკრებულო 27 წევრისგან შედგება. ქალაქის საკრებულო 15 წევრისგან. ანუ მას ეს ადგილები არ არის. მარტო, ანუ აბსოლუტურად დიფერენცირებული და განსხვავებული. და ჩვენი საკრებულო საკმარისად კრიტიკულია. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საკრებულოზე როცა გავიდა ეს საკითხი ქალაქის და თემის შერწყმის პერსპექტივის საკითხი, ხო? დამსწრე წევრთაგან ყველა იმ ეტაპზე გამოთქვა ხარდაჭერა, მოწონება გამოთქვა. ეს იყო მოწონება, ეს არის ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება კი არისო ეს. საკი აზრი გამოითქვა და მხარი დაუჭირეს. დიახ, მხოლოდ ერთის ხდომის შემდეგ ნაციონალების
პარტიის ერთმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ თურმე იმ სხდომაზე შეუძლოთ იყო თუ ვერ მიადევნა სათანადო ყურადღება საკითხს და ითხოვა, რომ მისი პოზიცია დარეგისტრირებული იყო შემდეგ სხდომაზე, ვიმეორებ, უარყოფითი პოზიცია. აი, ყველა სხვა დანარჩენმა, ვინც ესწრებოდა, ხო? 27-დან, არ მახსოვს ზუსტად, 24 თუ 23 ესწრებოდა, ყველამ დადებითად დაუჭირა მხარი და რატომ გეტყვით ამასაც? როდესაც ქალაქი და თემი გაიღო, ამან გამოიწვია რიგი ორგანიზაციების, ეგრეთ წოდებული აიპების გამეორებადობა. რაც აქვს დღეს ქალაქს, იგივე აქვს სოფელს. და ერთი და იგივე საქმეს აკეთებენ. ანუ ერთი კადრები მაინც, თუმცა შეხედეთ, ქალაქს დაახლოებით 8000-მდე მოსახლე ყავს. დაახლოებით, უფრო ნაკლებია. და თემს 48000-მდე მოსახლე ყავს. დაახლოებით თვენახევრის თუ ორი თვის წინ საქართველოს მკლავჭიდელთა წარმომადგენლები მიდიოდნენ პოლონეთში მონაწილეობისათვის. ერთ-ერთი ძეგველი მკლავჭიდელი, რომელმაც მეორე ადგილი აიღო საქართველოში, შეიძლება დაფინანსებულიყო, მაგრამ დაფინანსება ვის საშუალება არ ქონდა ქალაქს, დაფინანსების საშუალება ქონდა თემს. ამასობაში იჩქარა იმ ახალგაზრდამ და გადმოეწერა მცხეთაში. მცხეთაში გადმოეწერა, აღმოჩნდა, რომ ის გასცდა უკვე თემის დაფინანსების შესაძლებლობებს, ქალაქმა კი ის ვერ დააფინანსა. ნახეთ, დაიკარგა ის შანსი, რომ საქართველოს მკლავჭიდელთა შორის მცხეთას მიეღო ერთ-ერთი ღირსეული ადგილი. ეს ერთი მაგალითი მოიყვანე მე. არა ერთი მაგალითია სხვა შემთხვევაშიც. როდესაც შეუძლია თემს ხელი შეუწყოს, ან პირიქით ქალაქმა შეუწყოს ხელი ამა თუ იმ ადამიანს, თუნდაც ჯანდაცვის პროგრამის თვალსაზრისით. ძალიან ხშირად თემს აქვს საშუალება, რომ ჯანმრთელობის ცუდი მდგომარეობის შემთხვევაში დაუფინანსოს გარკვეული თანხით ადამიანებს, მაშინ როცა ქალაქს ეს შესაძლებლობა მოკლებული აქვს. ანუ ქალაქები თქვა ვერ მივა თემთან და არ აქვს თემს უფლება, რომ ქალაქს არ აქვს უფლება. ქალაქი უნდა დააფინანსოს ქალაქის ბიუჯეტმა, სოფელ თუ თემმა უნდა თემის მუნიციპ. განა მანამდე რო იყო ქალაქი მცხეთაც და მთელი რაიონი ეგრეთ წოდებული და დღეს მუნიციპალიტეტად წოდებული, რას აშავებდა ვერ ხვდები. მაგრამ ქალაქს ეყოლება თავისი მართველობა, ცხადია. ქალაქი როგორც ერთეული, ქალაქი თავისი ერთეული მართველობა იქნება, მაგრამ მთელ რაიონს, მთელ მუნიციპალიტეტს ეყოლება ერთი მერი, ერთი მართველი და დაექვემდებარება მთელი რაიონის მართველობა ერთ საკრებულოს, გაერთიანებულ ჯამურ საკრებულოს, სადაც წარმომადგენლობა ასევე ქალაქის იქნება, როგორც სოფლების. წინააღმდეგები ამბობენ იმას, რომ ცენტრალური, ანუ გაცენტრალიზება ამ ყველაფრის მოსახლეობას უფრო გაუძნელდება და მათი პრობლემების მოგვარება არ იქნება პრიორიტეტული. ანუ თქვა, ქალაქელი რომ მივიდეს მცხეთის მოსახლე, ქალაქელი რომ მივიდეს თემთან, ისინი ვერ მოაგვარებენ მათ ერთი ადამიანის პრობლემას, რადგან შეიძლება სხვა პრიორიტეტები ჰქონდეს, ანუ პრიორიტეტების გადანაწილებასთან გვექნება პრობლემა. ასე ამბობენ და თქვენი აზრი როგორია ამასთან დაკავშირებით? მე ასე ვთქვათ, პოლიტიკურ საქმიანობაში ჩავერთე მხოლოდ 2014 წლიდან. მანამდე ჩემი მოღვაწეობა აკადემიურ სფეროს უმაღლესი სკოლას ეკუთვნოდა და დღესაც პარალელურ რეჟიმში სალექციო საქმიანობას ვეწევი უმაღლეს სკოლაში და აქედან გამომდინარე, აი ის წლები, რაც მე ჩავერთე აი ამ საქმიანობაში, მე
მაძლევს უკვე უფლებას განაცხადო, რომ ახლანდელი მთავრობა, ახლანდელი ხელმძღვანელობა ძალიან გულწრფელად ეკიდება მოსახლეობის პრობლემებს და ცდილობს მაქსიმალურად შეუწყოს ხელი ადამიანთა ცხოვრების გაუმჯობესებას. ჩვენ ჰქონდა შემთხვევები, როდესაც მოსახლეს დაეწვა სახლი, არა ერთს. ყველა ამ შემთხვევაში მაქსიმალურად ამოუდგა ხარჯი ჩვენი გამგეობა. და მე ვერ წარმომიდგენია ისეთი ხელმძღვანელობა, ისეთი მთავრობა, რომელიც ხელფას ღებულობს საზოგადოების მართვისა და ხელშეწყობის ბიუჯეტიდან და არ ემსახურებოდეს იმ ადამიანებს. დეპუტატები ხომ არჩეულია საზოგადოებისაგან, ხალხისაგან. Ну тут არჩეული დეპუტატი მაჟორიტარი იქნება ის თუ სხვა სახით უღალატებს თავის ადამიანებს და განუდგება მათ. მე მგონი ასეთი წარსული ჩაბარდა ისტორიას და დღეს ადამიანები ბევრად უფრო გულწრფელები არიან თავისი ხალხის მიმართ. ბევრად უფრო მონდომებული ჩვენ გვიხდება, ყოველდღიური კონტაქტი გვიხდება სოფლებთან, ცალკეულ სოფლებთან, ზოგჯერ დღის განმავლობაში 2-3 სოფელში მეტშიც გვიხდება გასვლა და ვხედავთ იმ სასიკეთო ძვრებს, რაც ახლავს დღევანდელ მართლობას. და ჩემი თვალსაზრისი დადებითია და ვერ ვხედავ განსაკუთრებულ საშიშროებას, რომელიც დააზარალებს ქალაქის ან სოფლის მოსახლეობას იმ სამართლიანობის აღდგენით, რომელიც წინა პერიოდს გაითვალისწინებს, წინა ცხოვრებას გაითვალისწინებს ამ მხრივ. აკნებულო, აი ამ საკითხის გადაწყვეტისას პრაქტიკულად ერთხმად ერთ პოზიციაზე დადგა, ანუ ის კრიტიკული საკრებულო, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია მცხეთის თემს, ერთ პოზიციაზე დადგა ყველა პარტიის წარმომადგენელი. რომ თანხმდებიან. ანუ მიაჩნიათ, რომ ამ გზით ყველა ის IP გაერთიანდება, ცხადია, არ იქნება დუბლირება საქმიანობის და ერთიანად მოემსახურება საზოგადოებას. და ვფიქრობ, რომ ცხეთის თემისა და ქალაქის მართლობის შერწმა და ერთმთლიან სივრცეში მოქცევა პირიქით უფრო მობილურს და უფრო შედეგიანს გახდის ერთმთლიანობაში გააზრებულ მუნიციპალიტეტის ცხოვრებას. მეც ამის იმედი მაქვს, რომ სასიკეთოდ აისახება შემდგომი განვითარების ეტაპზე.